Nu dar begi eșul uzenai să se martlușii să cumis ganchilos meotre tuia elodeba. Să se martlușii dava man mașchim deg daiz gorat tpilisi saga de saga dosam sa xurma. Misi sat armo parma coni tertmedi samas ormudda oria tasilari da ajarima. Profesiit parma cevti atasras otxmudda teksmetzels. Mașin rodesat aptia ke bis privatizatsiis procesi daiz go. Numer metertmedi aptia kis gamged mushaobda. Cone bis martlușii sa ministru dar miiget. Set obine baro monat silobas revolubda privatizatsia shida pida peri miqlis tsesit. Tanam shobis upleva moktses shegvedzina aghnishuli koneba parti aptiakis shenoba. Aptiakis 18-ma tanamshromelma privatizatsiashi monatsileobis miznit droebiti amkhanagoba shekmna. Saxamtipom aghmashenoblis gamzirze mdebare shenoba $19,660 chiapasa. Amkhanagobis tsevrebma udzravi konebis shedzena sakutari saxsrebit shedzles. Saprivatizatsio tanxa 3 tslis ganmavlobashi ixtidnen. Amkhanagobis ert-erti tsevri Galaktion Lagvilova ixsenebs rom puladi saxsrebis mudzieba im periodchi qolas gauchirda. Ჩვენ შემდეგ დამატებით თანხები იქნა მოზიდული ჩვენს მიერ, ზოგი სესხებით, ზოგი რაღაც თვალებით, გაყიდვის რაღაც კოდებით, რომ ეს ვალი დაგვეფარა. ეს არ იყო ჩვენთვის იოლი პროცესი, ეს იყო აბსოლუტურად ძნელი პროცესი იმ პერიოდისათვის, ამიტომ თუ ჩვენ დიდი შემოსავლები არ გაგვაჩნდა. Aptiakis saprivatizatsio pirobashi 10 tslis ganmavlobashi profilis shenarchuneba chaido. Imistvis rom mushaoba gaegrdzelebinat amkhanagobis tsevrebma SHPS Pharmakoni 11 sheknes da mat mier shedzenili udzravi koneba satsdebo kapitalshi chades. Aghnishnul SHPS-shi amkhanagobis 18-ve tsevs sakutari tsili khonda. Gansazvuli periodis shemdeg rotsa amoitsura ets 100 tsliani periodi, chven gadavtsqvitet rom imis gamo rom aks iseti sametsarmeo sakhmianobis gaketeba. Ar șeleu de la trameti, ce vrei, ta cum copile boli avit, anșemo savali, ta anhel pasit, ca da, scuze, ce ni, silo brivi, ca da, scuze, conebis, ca idua, ca spuseba, greso de boli. Urita se cuțitlis decemberi, parmacolis, partniurta crebaze, partniurta sa zugă de obidă în gasula, dar matuis arapula de șenet, anis silo brivat, ucanda bruneva, ca da, scuze. Și să bam să țați de boc capitalii și țireba mohta. Rațameți arme orești și orietă șuiți li dasăți că și da registrita. Amășe neblis numer asormuz de șuicim de bare, udravi conebis în plobeli și pe se parmaconii tertmetis națulat sami subiecti gahta. Sați de boc capitalii și țirebis zit mohta gapopeda. Gavide de șuid medicații. Gavida salcheda, dacea și pe se și medalci și pe se și marto. Etipironeva. Nodar Begieshulis motkhovnis saputzvelze Tbilisis sagadasakhado inspektsiis regionulma samsakhurma SHPS Pharmakoni 11 shemotsmeba daiqo. Shemotsmeba shemoida khalakis sagadasakhado inspektsiis tsaromadgenilebi Mamuka Djibuti da Nestan Noniashvili. Bzane moitanes bzaneba gamatsnes da ase rotkvat daiqes shemotsmeba. Otrtuiani shemotsmebis shemdeg sagadasakhado samsakhurma SHPS Pharmakoni 11 342000 daajarima. Sadao sakitkhi iqo shemdegi. Partnyorebis mier tsilis gatana finansuri operatsia iqo tu sakhulis mitsodeba. Sagadasakhado samsakhurma partnyorebis mier kutnili tsilis gatana sheaphasa rogurt sakhulis mitsodeba da dabegurat shesabamisad ganakhortsiela. Tumtsa sagadasakhado kodeksis 19 muhli natlad miutiteps rom kapitalshi tsilis aktsiis obligatsiis sertifikatebis tamasukebisa da sxvapasiani khagaldebis gamoshobastan shedzenastan mimoktsevastan da mitsodebastan matchoris momovalshi dakavshirebuli operatsiebi matchoris mati mimoktsevis uzrunelqopa finansuri operatsia da 230 muhlis tanakhmat finansuri operatsia tavisufuldeba dabegurisgan. Profesori Roin Migriauli, romelic stres Nodar Begieshulis, interesepsit sau sați hadeps rom partnerebis mier, sați armodan țilis gatana, aris pinăsuri operația. Aia este tigadați, mă udravi conebisa, tu că e gigan horțiel de buda, șepe se dan gasulit, șepe se sați de bu capitalist se tocat, șemțire bita, misi țilis ga ucmebit, mașin aseti mițo de bar, unda ceatrilico, iset mițo de bat, romelic unda da begrilico. Caucasus Universitetis struli profesori, samartlis doctori Zvia Drogava, celebis ganmavlobashi sagadasakhado samsakhuris maghalchinosani iqo. Zvia Drogava asive atskhadebs rom satsarmodan partnyorebis mier tsilis gatana finansuri operatsia. Sartot zogadot satsarmos kapitalis shemtsirebis gzit partnyor fizikul pirebze tsilis sanatslot uzravi khonebis gadatsema tsarmodgens finansur operatsias. Finansuri operația, მომსახურეობის sferoa, მომსახურეობის gazdeazgulis, tumsa, sagadasakhado kodeksis 230-ე მუხლის თანახმად,
თავის ფლება დაბეგურისაგან. Ანუ ფინანსური ოპერაციები დამატებული ღირებულების გასახადით არ ებეგრება. Საგადასახადო სამსახურმა კი ჩათვალა, რომ პარტნიორების გასვლით და საწესდებო კაპიტალის შემცირებით საქონლის მიწოდება განხორციელდა. Საგადასახადო კოდექსის მეოცე მუხლის თანახმად კი საქონლის მიწოდება ასე განისაზღვრება. Საქონლის მიწოდება ითვლება პირის მიერ სხვა პირისათვის საქონელზე საკუთრების უფლების გადაცემას სასყიდლით. Მათ შორის საქონლის რეალიზაცია გაცვლა ხელფასის ნატურალური ფორმით ანაზღაურება, ან უსასყიდლოდ, თუ ამ მუხლით სხვა რამ არ არის გათვალისწინებული. Ამ შემთხვევაში არავითარი საქონლის მიწოდება არ მომხდარა. Პარტნიორმა გაიტანა მისი წილი. Მისი წილი გაიტანა უძრავი ქონების სახით. Ამიტომ ეს ოპერაცია არ განეკუთვნება, ეს განეკუთვნება მომსახურების ოპერაციას და არა საქონლის მიწოდების ოპერაციას. Და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ეს არის ფინანსური მომსახურება, რაც თავისუფლება დამატებული ღირებულების გასახადისაგან. 342000 ლარის ჯარიმა დაეფუძნა აფთიაქის კუთვნილი შენობის ექსპერტიზის დასკვნას. ლევან სამხარაულის სახელობის ექსპერტიზის ეროვნული ბიუროს ექსპერტმა გიორგი კუჭუხიძემ 1948 წელს აშენებული გასარემონტებელი ფართის 1 კვადრატული მეტრი 2000-2500 დოლარად შეაფასა. Ექსპერტი ირაკლი შავიშვილი აცხადებს, რომ დასკვნა შეუსაბამოა რეალურ ფასთან. Არ აღწერა როგორია მისი კაპიტალურობა, არ აღწერა როგორია მისი გეგმარება. Ну, адგილდებარეობა, თქვათ, მისამართი არის, ხო? პრესტიჟულობა როგორ გაითვალისწინა, არ ვიცი. Და კეთილმოწყობაზე წერია, რომ ხედულობაში არ არის ჩატარებული სარემონტო სამუშაოები მიღებული. Არ წერია ეს არც. Და საიდან გამოვიდა, თქვათ, რატომ 2000-დან 2005-მდე და არა, თქვათ, 100-დან 150-მდე, საიდან დაადგინა? Ვიღაცა ახალმოსული დაიჭირეს და აწერინეს, რომელიც აზრზე არ არის არაფრის. იმანაც აიღო და ხელი მოაწერა და არ იცის, რაზე მოაწერა ხელი. Წარმოდგენა არა აქვს. აქედან რა შედეგები შეიძლება დადგეს, წარმოდგენა არა. Როგორც სალიკვიდაციო აქტიდან ირკვევა, საგადასახადო სამსახურმა საწარმო მოგების, დამატებითი ღირებულების და დივიდენდის გადასახადებით დაბეგრა და ჯარიმა საურავების ჩათვლით საბოლოოდ 342000 ლარი გამოიყვანა. Როგორც ექსპერტი ზუიად რო გავათვლი, სალიკვიდაციო აქტი დაუსაბუთებელი და ბუნდოვანია. Თვითონ შემოწმების აქტით აბსოლუტურად არცერთი გადასახადის დარიცხვა არ საბუთდება, იმიტომ რომ არ არის მითითებული კანონის ნორმა, რომლის საფუძველზეც იქნა ეს გადასახადები დარიცხული. Დივიდენდების დარიცხვა საერთოდ საიდან გამომდინარეობს, აქში აბსოლუტურად არ ჩანს. Რაც შეეხება დღგ-ში, შეიძლება ვივარაუდოთ ის გარემოება, რომ სწორედ ჩათვლილია აი ეს ოპერაცია, ჩათვლილია როგორც საქონლის მიწოდება და აი აქედან გამომდინარე არის ეს დაბეგრული, თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ აღნიშნული ოპერაცია წარმოადგენს ფინანსურ ოპერაციას, ვინაიდან წილების მიმოქცევასთან დაკავშირებული ოპერაციებით განეკუთვნება ფინანსურ მომსახურებას და ეს ოპერაციები თავისუფლება დღგ-საგან. Ხოლო მოგების გადასახადში დარიცხვა ასევე ბუნდოვანია, რამ გამოიწვია მოგების გადასახადში თანხის დარიცხვა. Revizis chatarebis periodchi, rogorc Nodarbegiashvili atskhadebs, sagadasakhado samsakhurshi auditis samartolos uprostan, Zviad Mirabishvilan daibares. Pirdapir meobebe meubneoda ra, ro es mashin gachukes, ekhla amkhela khoneba migagda arapis gadakhda argindat byudzhetistvis. საწარმოს დაბეგრა სადაო საკითხი რომ იყო, ამას საგადასახადოს ინსპექტორი მამუკა ჯიბუტიც ადასტურებს. ნოდარ ბეგიაშვილი მას დაუკავშირდა და იმ ამბების გახსენებას თხოვა. მამუკა ჯიბუტი, როგორც ჩანაწერიდან ჩანს, აღიარებს, რომ საწარმოსადმი დაკისრებულ ჯარიმას არ ეთანხმებოდა და იგი სამსახურის ხელმძღვანელმა ზვიად მერაბიშვილმა აიძულა. Რევიზორს, რომელიც დღეს გათავისუფლებულია სამსახურიდან, ნოდარ ბეგიაშვილი შეხვდა და მისი საუბარი ჩაიწერა კიდეც. იმიტომ რომ ამაზე მე ვეუბნებოდი რომ ეს წავაგებ ამაზე რა არ გვინდა მეთქი და კაუჩი შენ დაწერე და მე იქ წავამოს ლოლაძე გაბატრებო ლოლაძე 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 ხო დაიჭერეს მე ლოლაძე მერაბიშვილი მერა ეგი იყო რა რო ვატებოდა რა ზუსტად დაიჭერე ჩე რასეულობა მისი ახსოვს გამახსენდა ო კაკიკეს ხოლება კაკიკეს ბაში მაგამ შეცვალა ყველაფერი თორე სუსხანაა ნეტარი სუსხანაა ქონდა ჩვენ აწყობილი და ძედა მე ვეუბნებოდი რომ ეს არასწორეთ ვიქცევით, მაშინ მე მეუბნებოდა მამუკა ჯიბუტი. ვეუბნებოდა რომ ჩვენ არასწორეთ ვიქცევით, იმიტომ რომ სხვაზე არავის ზიარ დაუწერიათ, ასეთი პრობლემა არავისთან არ ქონიათ. მიუხედავად იმისა რომ ბევრი ობიექტი შეამოწმეს და არც არ დაწერილა ესე, და ჩათვლი მეოცე მოხის ხედით მიწოდებათ არ ჩაუთვლიათ, მაინც და მაინც ჩემ ობიექტზე მოუნდათ ასეთი ეს რავის გამოჩენა თავის გამოჩენა თუ რა იყო
Expertat cum dat ere da merei da un princip saga de saga do samsahuri practica și șira de renips. Amisa șualeba sa cartul saga de saga do codexi, kerzotki canonis urmagi interpretații sa șualeba izleva. Uamravi muhlier umlis interpretația cei le gospoda sporvorat. Are ertazrovat. Helusupleba cu pic de voda, rom codexi cea de da debulebas, inișesa heprom nebismieri orazorovani debuleba, ganimarte voda, gada sa hadis gada hotelis sa sargeb. Ეს არ არის ჰაერიდან მოწყვეტილი ნორმა, ეს არის პრაქტიკულად ყველა ნორმალური ქვეყნის საგადასახადო კანონმდებლობაში. Ახალი საგადასახადო კოდექსით მეწარმეთა უფლებები კიდევ უფრო შეიზღუდა. Მით უმეტეს, რომ ხელისუფლების დაპირებული მუხლი, რომ ნებისმიერი ორაზროვანი დებულება მეწარმის სასარგებლოდ გადაწყდებოდა, ახალ კოდექსში არ მოხვდა. Მიუხედავად იმისა, რომ თითქოს გადასახადების რაოდენობა შემცირდა, თუმცა არც იმდენად რამდენადაც გვეუბნებიან. Მიუხედავად იმისა, რომ რაოდენობა შემცირდა, სამაგიეროდ მოხდა დისპროპორციის ზრდა ხელისუფლების უფლებებში და გადამხდელის უფლებებში შორის. Გადამხდელს პრაქტიკულად არ დარჩა არანაირი ესეთი ქმედითი უფლებები. Სამაგიეროდ ხელისუფლებამ მოიპოვა ყველანაირი უფლება. Თუმცა ექსპერტ აზერს არ ეთანხმება საქართველოს პარლამენტის იურიდიულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე პავლე კუბლაშვილი. Მისი თქმით, მეწარმეთა უფლებები ქვეყანაში დაცულია. Რა თქმა უნდა, ორმაგი ინტერპრეტაციის შესაძლებლობაში ეს დავები უნდა გადაწყდეს გადამხდელის სასარგებლოდ და განსახადის გადამხდელის სასარგებლოდ და ესეც ხდება. Სწორედ ამიტომ გეუბნები, იქნებ ნახოთ, თუ ძალიან არ შეწუხდებით, მე მესმის, რომ თქვენი გადაცემა ძალიან დატვირთული არის ზოგადად და თუ ძალიან არ შეწუხდებით, იქნებ ნახოთ დავების განხილვის კომისიაში, როგორია სტატისტიკა, ვის სასარგებლოდ ხდება დავები, როგორ არის, რამდენი და ამის შემდეგ გააკეთოთ. Ჩვენ მართლაც მოვიძიეთ დავების განხილვის საბჭოში განხილულ საჩივართა სტატისტიკა. ფინანსთა სამინისტროს მიერ მოწოდებული ინფორმაციით დავების განხილვის საბჭო 2005 წელს შეიქმნა. თუმცა 2005-7 წლებში განხილული დავების სტატისტიკა დაცული არ არის. 2008 წელს საბჭომ 498 საჩივარი განიხილა. აქედან 50.8% შემთხვევაში დავა სრულიად ან ნაწილობრივ მომჩივანის სასარგებლოდ გადაწყდა. 2009 წელს საბჭოში 910 საჩივარი შევიდა. აქედან სრულიად ან ნაწილობრივ მხოლოდ მომჩივანთა 43% დაკმაყოფილდა. თუმცა როგორც ჩანს, პარლამენტის იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარის პავლე კუბლაშვილს მცდარი სტატისტიკური მონაცემები აქვს. აბსოლუტური უმრავლესობა 60%-მდე დავების ხდება სწორედ უწყების შიგნით და თავდება სწორედ უწყების შიგნით, ამიტომ ეხლა საუბარი იმაზე, რომ არ არსებობს გასაჩივრების პროცედურა, უბრალოდ არის მანიპულირება. ჟპს ფარმაკონი 11 საქმიანობის ამსახველი დოკუმენტაცია სულ 4 საშუალო ზომის საქაღალდია. შემოწმება კი 4 თვეს გაგრძელდა და ის 2008 წლის იანვარში დამთავრდა. საქართველოს საგადასახადო კოდექსის თანახმად საგადასახადო სამსახურმა კანონი დაარღვია. კოდექსით დადგენილია შემოწმების სვადები. შემოწმება გრძელდება 1 თვის განმავლობაში. საჭიროების შემთხვევაში ეს შემოწმება შეიძლება გაგრძელდეს კიდევ 2 თვით. Და განსაკუთრებულ შემთხვევაში ეს შემოწმება შეიძლება გაგრძელდეს კიდევ 2 თვით, ანუ მაქსიმუმი არის 5 თვე. Ოღონდ 5 თვე შეიძლება გაგრძელდეს მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ საქმე გვაქვს შესამოწმებელ სუბიექტთან, რომლის ბრუნვაც ბოლო 3 წლის განმავლობაში 1 წელიწადს მაინც იყო 20 მილიონ ლარზე მეტი. Ანუ მსხვილ სუბიექტზეა ლაპარაკი. Სხვა შემთხვევაში 3 თვეზე მეტი შემოწმება არ შეიძლება გაგრძელდეს. Სალიკვიდაციო აქტის თარიღი ოფიციალურად 2007 წლის 16 დეკემბერია. თუმცა როგორც ნოდარ ბეგიაშვილია ცხადებს, საგადასახადო აქტის შედგენის თარიღი გააყალბა და ის რეალურად მას 2008 წლის 8 იანვარს ჩაბარდა. გაყალბების ფაქტი იმითაც დასტურდება, რომ 16 დეკემბრის დასკვნაში შესულია სალაროს ფისკალური დოკუმენტი, რომელიც საწარმოს დირექტორმა რევიზორებს 27 დეკემბერს წარუდგინა. 8 იანვარს გამაცნეს ამათ. მივედი, არ ვეთანხმებოდი, რა თქმა უნდა, მოვაწერე ხელი მე. Ახს არ მეთანხმები და თარიღი დავაფიქსირე. Და მე ხვეწეოდე რომ იქნება 16 დეკემბრის თარიღით დამესვა ხელმოწერა. მე დამფიქსირებინა, იმიტომ რომ დაიშებიან ჩვენი თანამშრომლები, თალკე მართლა დამნაშავესავით თალკე სკამდე დასვეს ეს ორივეი და აი ეს ჩვენი თანამშრომლებიო დაიშებიან, იმიტომ რომ დაირღვა აქტის დაწერის ვადები და შენ თუ ახლა ახალ თარიღს დააფიქსირებ ხელმოწერასთან ერთად, ესენი დაიშებიან. მე უთხარი მაგას და რომ მეფში თამხელა ქონებას მართვე და ამ ხელათ ამ ხასამაძეს გადასახრილა და ჩემ დასჭათან შედარებით მაგათი დაჭა რამოსტარია მე საყურდოს მიიღები 1935. საგადასახადოში გარიგება ვერ შედგა. ნოდარ ბეგიაშვილმა აქ ცხელი მოაწერა და თარიღიც 2008 წლის 8 იანვარი დაფიქსირდა.
ჩატახაში მან საგადასახადო თხოვნით მიმართა და მისი საწარმოს სალიკვიდაციო აქტი არქივიდან ხელახლა ამოიღო. Როგორც ნოდარ ბეგიაშვილი აცხადებს, საგადასახადო სამსახურში მისი ხელმოწერილი აქტი შეცვალეს და ახალ აქტს არც ბეგიაშვილის ხელმოწერა აქვს და შესაბამისად არც თარიღი. ბეგიაშვილის ხელმოწერის ნაცვლად მისი თქმით მათ თავად დაუწერიათ, რომ საწარმოს ხელმძღვანელი აქტს არ ეთანხმება. Თუ გადასახადის გადამხდელი თავის ვალდებულებას არ ასრულებს, თქვენ იცით, რომ მთელი რიგი ღონისძიებებია აღწერილი, როგორ ხდება მისთვის თქვა საურავის დაკისრებიდან კონების რეალიზაციის ჩათვლით და სისხლის სამართლებრივი პასუხისგებლობის დაკისრების ჩათვლით და ასე შემდეგ, ხო? ამისგან განსხვავებით საგადასახადო ორგანოებს და სახელმწიფოს არანაირი პასუხისგებლობა არა. დაკისრებული ჯარიმა 342000 ლარი შეპესე ფარმაკონმა ჯერ შემოსავლების სამსახურში გაასაჩივრა. Შემდეგ ფინანსთა სამინისტროს დავების საბჭომ მხოლოდ 41000 ლარი ჩამოაწერა. Ის შემდეგაც ნოდარ ბეგიაშვილმა უკვე საქალაქო სასამართლოს მიმართა და დაკისრებული გადასახადის უკანონო ცნობა მოითხოვა. 2008 წლის 23 აპრილს თბილისის საქალაქო სასამართლოს მოსამართლე მირანდა ერემაძემ ბათილაცნო შეპესე ფარმაკოზე დაკისრებული საგადასახადო მოთხოვნა და სასამართლო ბაჟი 5000 ლარი ფინანსთა სამინისტროს დააკისრა. Სადაო საკითხი სასამართლომ ასე გადაწყვიტა. Სასამართლო მიიჩნევს, რომ ვინაიდან ფინანსური მომსახურება გათავისუფლებულია დამატებითი ღირებულების გადასახადით დაბეგვრისგან, საზოგადოების დამფუძნებელი პარტნიორების მიერ შენატანების უკან დაბრუნების შემთხვევაში, საქონლის მიწოდება არ წარმოადგენს დასაბეგ ოპერაციას და არ უნდა დაიბეგროს დამატებითი ღირებულების გადასახადით. Სასამართლო პრაქტიკა შეიქმნა ამასთან დაკავშირებით. Სასამართლომ თავისი სიტყვა თქვა, რომ ასეთი ოპერაცია არ უნდა ჩაითვალოს დასაბეგ ოპერაციად. Ზუსტად საუბარია 19-230 და 176 მუხლებზე. Ანალოგიურად სასამართლომ მიიღო გადაწყვეტილება, ასეთი ეს დავა საკასაციო ინსტანციამდე მივიდა და საკასაციო ინსტანციამ საბოლოოდ ვერდიქტი დაუსვა და ითქვა, რომ ისე როგორც აპელაციაში, ანუ ყველა პირველი ინსტანცია, მეორე ინსტანცია, მესამე ინსტანციით, ყველა სასამართლომ თქვა, რომ ეს არ ითვლება დასაბეგ ოპერაციად. Სასამართლო დავა ფინანსთა სამინისტრომ სააპელაციო სასამართლოში განაგრძო. Სააპელაციო სასამართლომ გააუქმა საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილება და შეპესე ფარმაკონს 310000 ლარის გადახდა კვლავ დააკისრა. Რის შემდეგაც ნოდარ ბეგიაშვილმა უკვე უზენაეს ეს სასამართლოს მიმართა. ჩვენ დაუდეთ სააპელაციო სასამართლოს. Აღნიშნული არგუმენტაცია, რომ აი სასამართლო პრაქტიკაც ასე მიდის. Სამწუხაროდ სააპელაციო სასამართლომ აი ნახევარ გვერდიან მოტივაციაში უარი თქვა ჩვენი სარჩელის დაკმაყოფილებაზე და აკმაყოფილა საგადასახადო ინსპექციების ორგანოების აპელაციები. Სალიკვიდაციო აქტის შედგენის შემდეგ საგადასახადო სამსახურმა ფარმაკონით 11-ის ქონება და ანგარიში დააყადაღა. შეპესეს ანგარიშს ეგრეთ წოდებული ინკასო დაადეს, რაც იმას ნიშნავს, რომ ამ დროისათვის მის ანგარიშზე არსებული თანხა დაახლოებით 44000 ლარი ავტომატურად სახელმწიფოს საკუთრება გახდა. Ასევე სახელმწიფო ხაზინაში ირიცხება ინკასოს დადების შემდეგ ფარმაკონის ანგარიშში ჩარიცხული ნებისმიერი თანხაც. Მე ახლა ვიცნობ გერმანულ სამართალს გარკვეულად შეხება მქონია და წარმოუდგენელია, რომ გერმანულ სამართალში ასეთი ნორმა იდოს. Წარმოუდგენელია, ის კი არა ინკასოს დადებაც სხვის ანგარიშებზე სასამართლოს გადაწყვეტილების გარეშე, ეს არის წმინდა ანტიკონსტიტუციური ქმედება. Იმიტომ რომ წესით კონსტიტუციის 21 მუხლის თანახმად ნებისმიერი ქონება უნდა წაიღო მხოლოდ სასამართლოს შეიძლება ჩამოართვას სასამართლოს გადაწყვეტილების საფუძველზე. Რა ხდება ინკასოს შემთხვევაში? Ინკასოცი პირდაპირ საინკასო დავალების მეშვეობით საგადასახადო ინსპექციას მიუხედავთ იმისა, გაქვს თუ არა აღიარებული და ამ შემთხვევაში, როცა აღიარებულიც კი არა გაქვს, პირდაპირ გაჭრის შენს კუთვნილ ფულად სახსრებს, შენს კუთვნილ საკუთრებას. Ეს არის აი ანტიკონსტიტუციურობის, რა ვიცი, ზეიმი. Გადასახადის აკრების იძულებით ღონისძიებას, ინკასოს გამოყენებას, მაშინ როდესაც დაკისრებული ვალი გასაჩივრებულია, ზუიად როგავა დაუშვებლად მიიჩნევს. Საინკასო დავალება თვითონ წარმოადგენს გადასახადის აკრეფის იძულებით ღონისძიებას. Რა თქმა უნდა, იძულებითი ღონისძიებები გამოიყენება მხოლოდ ამხოლოდ აღიარებული საგადასახადო ვალდებულების შემთხვევაში. Თუ პირი ასაჩივრებს დარიცხვას და თუ გასაჩივრება ჯერ კიდევ არ არის დასრულებული, როგორც ადმინისტრაციული წესით, ასევე სასამართლო წესით, ესე იგი ასეთ შემთხვევაში ეს არ განიხილება, როგორც დარიცხული გადასახადის აღიარება და იძულებითი ღონისძიების გამოყენება დაუშვებელია. Იმის გამო, რომ ჩემს ანგარიშზე რიცხული თანხა ინკასოებით წაიღო საგადასახადო ინსპექციამ და ყადაღა ქონდა დადებული, მე არავითარი სახსრები აღარ გამაჩინე, რომ გადაიღო 8000 ლარია გადასახდელი უზენაეს სასამართლოში ბაჟი წარმოებაში, რომ მიიღონ ჩემი საქმე.
Ar vrea să iei clame tabze, gejiroit, motovet, an gadawa de bada, an șemțiriba tanhis. Uzinei sasa matos. Tronis mi-a uhedat, uzinei sasa matlum, bajis gadahta, ar gadawa da. Inca suibia da debulin, ei mazera, cu banii sangarișebze, coneba da gada rebulia. Sfașe musavali ar gaacinia, anu sa idne gada ihadus bajis, ghe kitrebit, ce ma client ma. Tumca sa samartlu dava jerki de umimdinare obs. Sagada sa hado samsahuris aromadgenebis mkhrdan Nodar Begiashvilze zecola arshemtsirebula. Sagada sa hado samsahurdan davis sakitxi ukve misi kutnili partis gakhiraveba gaxda. 2007 წლის იანვარში ერთი წლით ადრე სანამ შეპესეს შემოწმება და მისი დაჯარიმება მოხდებოდა, შეპესე ფარმაკონმა კუთვნილი ფართი ხუთწლიანი ხელშეკრულებით კორ სტანდარტ ბანკს მიაქირავა. ჩემი აპტიაკი იყო ძალიან სარემონტო, ასე ვთქვათ, უკვე მოძველებული ყველაფერი და შეხვდა ის პირობებზე ხუთწლიანი იჯარით, გაუფორმე ხუთწლიანი იჯარა ხელშეკრულებით, გაარემონტეთ, რომელიც დაახლოებით თუ არ ცდები ამათ დაუჯათ $150,000 ამ შენობის გარემონტება. Მას შემდეგ რაც მუქარის შემცველი ზარები, რომ დააჯარიმებდნენ, გახშირდა, ნოდარ ბეგიაშვილმა საგადასახადო სამსახურის თანამშრომელს, დავით ყაჭიაშვილს ოფისში მიაკითხა და საქმეში გარკვევა სცადა. Თან თავისი საუბარი ჩაიწერა. David Qaciashvili დაახლოებით 30 წუთის განმავლობაში არწმუნებდა ნოდარ ბეგიაშვილს, რომ დაყადაღებამდე მას ფართის გაქირავების უფლება არ ჰქონდა. Აღსანიშნავია, რომ იჯარის გადასახადი მისი ანგარიშიდან არა ფარმაკონს, არამედ სახელმწიფო ხაზინას მიაქვს. Როგორც ირკვევა საგადასახადო კოდექსში ორაზროვან ჩანაწერს, ინსპექტორი ბეგიაშვილის წინააღმდეგ იყენებს. Упрометит, David Qaciashvilma საკითხის გადაწყვეტის ეფექტურ გზას მიაგნო. Ნოდარ ბეგიაშვილს შესთავაზა, რომ 3000 ლარი დააჯარიმებდა და შემდეგ დავის პროცესში გაირკვეოდა, რამდენად კანონიერად დაჯარიმდა იგი. Ехала машин залпере дежарива. А вот вот это мне гасачи дежарива. Просторе там жарим где окна закрыло и не ва. Эй, машин тебе подавали. Мера жарима сказали. Мы закрыли их. А как тут мы что сказали гасачи? Не бесмер нахрут рапаки. О, а вот там. David Qaciashvilma საწარმოს დირექტორს უფროსთან, ზურაბ გოგლიაშვილთან შეხვედრა შესთავაზა. საგადასახადო სამსახურის იძულებითი ამოღების დეპარტამენტის უფროსის კაბინეტში გასაუბრება მძიმე გამოდგა. Dacă იყო იჯარა და შედიოდა სახა დაყადებული ანგარიში პარტიული წოდება კეთებული. ხოდა ეს რო გამოიყვანეთ ტურნამენტზე იმდა თუ არა უნდა დაუძერე ჯარიმა რო განკარგავში ფენებადი გარეშე. Am de gata.
Ara, le ragazzi sacco di quello con un desco, c'è quello che c'è. Ara, sai tu te gamo, tutto cadava stelle ero, batte Ara, andavo lì a mare, ma qui carpi ari, ma non de, Zagada se xado samsa xursrom parmakoni tertmeti samiyatasilari dajarimebis kanoniri sapudzuli arkonda, amaze isit met qolebsrom amkerzo saubrebis iki tsakme artasula. Nodar Begiashvilis ofitsialurat arenari shetqobineba ar miugia da igi dghemde ar daujarimebiat. Საგადასახადო ინსპექტორი მე არ ვიცი მე მგონი ის თავისუფლება მოსილებას აჭარბებს როდესაც დაჟინებით თხოვს ჩემს მარწმუნებელს რომ შეუწყვიტე იჯარის ხელშეკრულება ბანკს და თუ არ შეუწყვიტაო თან ემუქრება რომ რაღაცა თანხი დაგაჯარიმებ პატკუებდა რა თავის ქვაში აი ბავშვური იმით მეუნეოდა რა ესე ის არ გამოვაჩინო ძველი ხელშეკრულება ვითომი არ ქონდა გაქირებული და ეხლა ვაპირე ამ ყადაღა დადებულ ქონებას გაქირევება და მომცდენ დებართვას. Ეს აბსურდია, ეგენი არავით არ უფლებას მე არ მომცდენ. პირიქით, მაგათ უნდათ ხელშეკრულება შეუწყვიტონ და სუფთა შენობა დარჩეთ, მერე ან იყიდონ, ან რა ვიცი, ან გაყიდონ. ჩვენ ფინანსთა სამინისტროს ამთიმასთან დაკავშირებით კითხვებზე პასუხისგაცემა რამოდენიმეჯერ ვთხოვეთ, მაგრამ უშედეგოდ. იმ მიზეზით, რომ საქმე უზენაეს სასამართლოშია, ფინანსთა სამინისტრომ ჩვენ არც ერთ კითხვას არ უპასუხა. Ცვლილება კანონში, რომელიც საგადასახადო სამსახურს სასამართლო დავის დასრულებამდე დაყადაღებული ქონების გაყიდვის უფლებას აძლევს, საქართველოს პარლამენტმა 2009 წლის 17 ივლისს ერთხმად მიიღო. Თუმცა კანონპროექტის განმარტებით ბარათში, რომელიც ჩვენ მოვიპოვეთ, არ არის ახსნილი, თუ რატომ გახდა საჭირო ამ ცვლილების შეტანა. ხელისუფლებამ მოიპოვა უფლება, რომ თავის საკუთრებაში მიაქციოს ის ქონება, გადამხდელის გადაყადებული ქონება. Რომელიც არ გაიყიდა აუქციონს. Ეს დებულება პირდაპირ წინააღმდეგობაშია თვითონ საგადასახადო კოდექსის ნორმებთან და თვითონ გადასახადის განმარტებასთან. Იგივე საგადასახადო კოდექსი ამბობს, რომ გადასახადი არის ფულადი გადასახადი და ის არ უშვებს რაიმე გამონაკლისა. Იგი ამბობს, რომ გადასახადი უნდა გადახდილ იქნეს ფულით. Am კონკრეტულ შემთხვევაში, რომელიც მე მოგახსენეთ, ხდება, რომ გადასახადის გადახდა პრაქტიკულად ხდება არაფულით, არამედ ქონებით. Ანუ კოდექსის ორი მუხლი ერთმანეთთან პირდაპირ წინააღმდეგობაში. პარლამენტის იურიდიულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე პავლე კუბლაშვილი საკანონმდებლო ცვლილებას ასე ხსნის. Რა აუცილებლობით იყო გამოწვეული ასეთი საკანონმდებლო ცვლილება? Მე ვფიქრობ, რომ საგადასახადო დავებთან დაკავშირებით განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ სასამართლო დაცვა იყოს დროული და ადეკვატური, შესაბამისად მისი აღსრულებაც მოხდეს დროულად, იმისათვის, რომ საგადასახადო შემოსავლებთან დაკავშირებით არ შეიქმნას პრობლემა. 17 ივლისის საკანონმდებლო ცვლილება ანტიკონსტიტუციურად ჩათვალა და საკონსტიტუციო სასამართლოში გაასაჩივრა არასამთავრობო ორგანიზაციამ კონსტიტუციის 42 მუხლი. Უკვე დავას ფაქტიურად აზრი ეკარგება და სასამართლოსადმი მიმართვის უფლება, რაც კონსტიტუციის 42 მუხლით არის დადგენილი, ხდება ფორმალური, რაც წარმოუდგენელია და საკონსტიტუციო სასამართლო არაერთხელ აღნიშნავს თავის გადაწყვეტილებებში, რომ 42 მუხლი, ანუ სასამართლოსადმი მიმართვის უფლება, ეს ფორმალური უფლება არ არის და ეს ძირითადი ადამიანის უფლება და უნდა შესაბამის პროცედურები მოსდევდეს. ანტიკონსტიტუციურად მიიჩნევს საკანონმდებლო ცვლილებას ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის თავმჯდომარე თამარ ხიდაშელიც. წარმოვიდგინოთ ესეთი სიტუაცია, გადასახადის გადამხდელმა გადაწყვიტა ბოლომდე მიყვეს ამ დავას. Ამასობაში მისი ქონების რეალიზაცია მოხდა, მაგრამ რაღაც ეტაპზე უზენაეს სასამართლომდე მივიდა დავა და გადასახადის გადამხდელმა ეს დავა მოიგო. Რა ხდება ამ შემთხვევაში? Გადასახადის გადამხდელის ქონება უკვე რეალიზებული არის, რა საშუალება რჩება მას, სამართლებრივი საშუალება. Მას შეუძლია უჩივლოს სახელმწიფოს მიყენებული ზიანისთვის. Თუმცა ეს პროცესი საკმაოდ გაიწელება, გაჭიანურდება, როგორც საერთოდ ხდება ხოლმე და ამაშიც გადასახადის გადამხდელმა ამ შემთხვევაში მოსარჩელემ უნდა გადაიხადოს სახელმწიფო ბაჟი, რაც ხანდახან საკმაოდ სოლიდურ თანხას შეადგენს ხოლმე. საკონსტიტუციო სასამართლოს უფლებათა დამცველების სარჩელი ჯერ არ განუხილავს. Თუმცა 2010 წლის 16 იანვარს დასრულდა პროცესი საქალაქო სასამართლოში. Სადაც ფინანსთა სამინისტროს საქალაქო სასამართლოს მოსამართლე ინგა კვაჭანტირაძემ ფარმაკონის კუთვნილი ქონების რეალიზაციის უფლება მისცა.
Indira Dakage, imedi dar smena. Mergurți vatro, da picro, da mi-am spirone, am tu rambe. Ucanonul basco, ratma, da mi-am capatie smara. Tu mă indomes. Samarta s-a veripoi vestat. Rogori Marta Lizgin, da, eu samarta s-a vestat veripoi. Ai, e suke, gera. Ce mi-e cam uțile vidan, da, aseti ucanonul, vede, visegan, sahelțipo, organul, sunt hridan. Rogur gadatsqotilebas gamoitas uzinaisi sasamartlo, amas mnishnoloba ukve agar aqs. Farmakonis khoneba mains gaiqideba. Otkhi shulis mamas, romelsats egone rom biznes aatsqobda da shulebs daekhmareboda, ertad-erti imedi evro sasamartlo gadarcha.